მძიმე კადრები. ზაზა და თათია სანაგვე ბუნკერში ეძებდნენ ტანსაცმელს. ეს ანგელოზები ოცნებებს ნაგვის ბაკის ფსკერზე ეძებდნენ. თათია და ზაზა არ დადიან. ისინი ბედნიერებით დაფრინავენ. რამხელა ღირსება და სიხარულია. მათ თქვენი ზრუნვა აფრთიანებს. ოჰ, რა თვალის მომჭრელი ლამაზმანია. ის საუკეთესო ტანის სამოსს იმსახურებს. აბა. რა არის, რა არის? რა არის? ოპა. პლანშეტი მაქვს, თქვენ არა გაქვთ. პლანშეტი მაქვს. ყველას დიდი მადლობა ასეთი სურვილი რომ ამისრულეთ. ზაზუკას დღეს ყველაფერი აქვს, რასაც ისურვებს. ის თავის ბედნიერების დიდულ უფასს სრულად იღებს. მერე რა თუ გარეთ წვიმს, სველი, მაგრამ ბედნიერი ფეხბურთის თამაში იქნება ახალი ფორმით, საწვიმარით და ახალი ბურთით. ამ წვიმიან დღეს ზაზუკასთან ყველაზე დიდი ოცნება მოვიდა. გისურვებთ, თქვენმა გულებმა სიხარულით უნისონში იფეთქონ მათ გულებთან, ვისაც დაეხმარეთ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.